გახმაურებულ საქმეებზე კონსტიტუციური სასჯელების შეცვლასთან დაკავშირებით ხელისუფლების წევრებისა და მოსამართლეთა ნაწილის განცხადებებს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კვლევით პასუხობს. IDFI-ის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის თანახმად, ეგრეთ წოდებული კაბელებისა და როსტავიორის საქმეებზე კონსტიტუციური სასჯელების შეცვლას ადგილი არ ჰქონია და ყველა მოსამართლემ სრული ინფორმირებულობის პირობებში მიიღო გადაწყვეტილება სასჯელების არსებითად განსახილველად მიღების შესახებ. Amitom organizației este să ajute oarătăm câteva găhma urebuli să cumere biscuitul viscada de bătă gătii anureba. Zogadat termini sarcelis camutsla, sarcelis dazust ega canon de bubași arabis, samarflebrui forța de sutrum tkvat, SIO, ceulebrui samarfleț armurobis procesi, rodisat sa constituție sa samarflom imșela, șuampom lucastili sa sarcelom motfom, șuampom lobaze, da mi-i roț armurobași. Sarcelis camutsla, ak rustavior sa cum sunt imartori, arat și roșii arabis. Rachel Heba, egrit de bubut, abelebi sa cumes, ak nișnulovani, Hazikai sus în care mă bas, rom, regisar registrație, ce anăță, ia țară, scat, are bulu sa constituție, se sa matros, jurnal și strula de mtfeva, sa dau norme, promel sa ochi, ce anăță și ea. Cahma urebuli sa cne, bis hello, nu rad, ca ce ea nu rebaze de constituție, uri mari, sa jule bișe per heba ze minuti, te ben sloare, sa mtoro, organizație, bis sa dat stulia, nu musa mai trebuie, mai sa cne, scan, sau webstavi, sau sa. Arunda Aridon. Renueve pirat sam gahmaure bulisak me biscarșem om intinere sa constituție sa samartoși n-am tulat acest imiscant stasrom, hteba procese bisanu kahius, helonuri gajianureba, arat ratkma unda miurebeli, amit amram, amit perhteba constituție marca jule bisna horcele bada, teomul samarte, italien care gătuna ca ies rostrom, am gătut spotele pe bitis în realura, italien din kaulina sahtene, nimata mie ne bispeță, romne bisim opebien psihese, amit am ara aptuleba, cavi ari do sakmis ganxiluas da tu ganxoebuli pozitsiebi aqt, ratkma unda ეს უნდა დაასაბუთონ. მოწერა რამდენადაც ვიცით არ შეცვლა, თუმცა შეიძლება იყოს რაღაც ტექნიკური ფარვეზები, რაზეც სასამართლო პასუხი უნდა გასცეს, მაგრამ ის არაფერი ყოფილა, რომ მოსამართლების ხდომებზე არ შევიდნენ და პროცესი არ წარმართონ და კონსტიტუციური მართლმსაჯულება არ განახორციელა. ანუ ჩვენ ზუსტად იგივე ახმაგვა ამ ყველაფერთან მიმართებაში, ვთვლით, რომ პრობლემა არ ყოფილა და საკონსტიტუციო სასამართლომ ფუნქციონირება უნდა გააგრძელოს. საკონსტიტუციო სასამართლოს პარალიზებულს უწოდებენ ეგრეთ წოდებული კაბელებისა და რუსთავიორის საქმეების ადვოკატები. მათი თქმით, IDFI-ის კვლევის შედეგებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ არანაირ კანონდარღვევას ადგილი არ ჰქონია და ხელისუფლებისა და კონკრეტული მოსამართლეების მხრიდან უსაფუძვლო მიზეზებით საქმეების IDFI-ის კვლევა მაჩვენა, რომ რეალურად არანაირ კანონდარღვევას ჩვენი სარჩელის რეგისტრაციისას ან არსებითად განსახილველად მიღებისას ადგილი არ ჰქონია. სამწუხარო ფაქტი გახლავთ ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა ნაწილი და ამ მიზეზით ხელოვნურად დაიწყეს გაჭიანურება, ნაცვლად იმისა, რომ შეასრულონ მოსამართლისთვის დაკისრებული ვალდებულება, კონსტიტუციით მინიჭებული მანდატი, ისინი არ ცხადებიან პროცესებზე და ხელოვნურად შლიან საკონსტიტუციო სასამართლოს ხდომებს. საკონსტიტუციო სასამართლოში საკონსტიტუციო მართლმსაჯულება ჩაშლილი და შეფერხებულია საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა მიერ, რაც არის უბრალოდ არის შეიძლება იყოს გაუგონარი ფაქტი, როდესაც ბოიკოტის რეჟიმში არიან მოსამართლეები გამოიცნობს, რომ ბოიკოტის რეჟიმში არიან მოსამართლეები საკონსტიტუციო მართლმსაჯულებასთან, მაგრამ მადლობა უნდა მოუხადოთ თითქოს, რომ სულ არის არუსნები და ბოიკოტის რეჟიმში. როგორ შეიძლება, რომ სოფლიო პრაქტიკაში ერთი ფაქტი დაგვისახნო, რომ სასამართლომ ბოიკოტი გამოუცხადოს მართლმსაჯულებას. ხელისუფლების მხრიდან საკონსტიტუციო სასამართლოს კონტროლზე და საქმეების ხელოვნურად გაჭიანურებაზე საუბრობენ საპარლამენტო ოპოზიციაშიც და მაგალითად ქართული ოცნების წევრების საჯარო განცხადებები მოხდა, რომელიც კონსტიტუციური სარჩელების შეცვლასთან დაკავშირებით ზოგიერთმა მოსამართლემ და ხელისუფლების წევრებმა გააკეთეს და ამას საკონსტიტუციო რევოლუცია უწოდეს. კვლევამ კიდევ ერთხელ გააბათილა ქართული ოცნების არგუმენტები საკონსტიტუციო სასამართლოსთან მიმართებაში და აჩვენა, რომ აქ ხდებოდა ჩვეულებრივი დაზუსტების პროცედურა, რაც მიღებულია საკონსტიტუციო სასამართლოში და ყველას, ვისაც შეხება ჰქონია სასამართლოსთან, იცის ამ პროცედურის შესახებ და კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის განცხადებები, რასაც ჩვენ ვისმენთ ქართული ოცნების მხრიდან, არის უბრალოდ მცდელობა, რომ პარალიზება მოახდინონ და დაიქვემდებარონ საკონსტიტუციო სასამართლოს. კარგად ხედავთ, რომ სწორედ მურუსიძის ხელით აკონტროლებს დღევანდელი ხელისუფლება სასამართლოს და მურუსიძის ნაერებით, აი კოლექტიური მურუსიძე არის სწორედ ის ფენომენი, რომელსაც ჩვენ ვებრძოდით სააკაშვილის ხელისუფლებაში. სამწუხაროდ ივანიშვილის ხელისუფლებამ მოირგო საკუთარ თავზე.
ეს ინსტრუმენტები და ანხორციელებს და აგრძელებს პოლიტიკურად მართოს სასამართლო. ეს უნდა დასრულდეს, სამთავრობოების დასკვნების სწორედ ამას ხატყობს. კვლევის შედეგები არადამაჯერებელია ქართული ოცნების წევრისთვის, რომელიც ჯერ კიდევ ორი თვის წინ აცხადებდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში ეგრეთ წოდებულ გახმაურებულ საქმეებზე სარჩელების შეცვლა ხდებოდა. მოსამართლეთ ერთი ჯგუფი ამტკიცებს და მეორე არ უარყოფს იმას, რომ სარჩელი შემოსული იყო, არ დარეგისტრირებულა და ტექნიკური შესწორებებისთვის დაუბრუნდა მოსაჩლეს. თუმცა რეალობა ის არის, რომ ეს შესწორებები აღმოჩნდა, რომ რაღაცა რამოდენიმე 20-მდე გვერდის შეცვლილებას ითვალისწინებდა და არ ამბობენ, რომ ეს მარტო ტექნიკური მოყვი იყო. მოლოდინი მქონდა, რომ აგვისტოში სასამართლოს პლენუმი ამ თემაზე იმჟელებდა და გაარკვევდა რა აქ თუ არა მანიპულაციებს ადგილი. IDF-ი კვლევაში ყურადღება სწორედ პოლიტიკოსების მხრიდან გაკეთებულ საჯარო განცხადებებსაც დაუთმო. ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსადმი მაღალმა ინტერესმა მისი პოლიტიზაციის ზრდა გამოიწვია, რაც საზოგადოებაში აჩენს განცდას, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების ინტერესებს იცავენ.